ოფისიდან, აი ისიც დილა მშვიდობის გოგამ. მიხარია ყოველთვის შენი ნახვა. დილა მშვიდობის გიორგი. ამასობაში Goldman Sachs-ის ანალიტიკოსების მოსაზრებით, ჩემო გოგა, ის რაც ახლა გლობალურ ფინანსურ ბაზრებზე ხდება, მსოფლიო ბიჟებს არ ახსოვთ. და ამის შესახებ დარჩენილია მხოლოდ ერთი გზა. დაღმასვლა. აი, როგორი შესავალი გაგიკეთე. მაგრამ ეს Goldman Sachs-ის ანალიტიკოსები არიან. მათ მოსაზრებებს ხშირად ვეცნობით, საიმისოთ, რომ მეტი წარმოგედგენა შეგვექმნა სხვა მოსაზრებებს შორის, რა ხდება მსოფლიო ბირჟებზე და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში გუშინ დამტკიცებული პაკეტი სენატის მიერ, რომელიც სრულიად უპრეცედენტოა 1996 წლის შემდეგ არ ყოფილა ესეთი პრეცედენტი, არ დარჩება შენი ყურადღების მიღმა. გოგა მელიქიძე, მოგუსმენთ მას გალდენ დაგარტის სათაოფისიდან. გიორგი, მოგესალმები კიდევ ერთხელ, მიესალმები თანამაყურებელს. შენ ძალიან სწორად აღნიშნე ორივე ფაქტორი რეალურად. ერთი, რომ ამერიკაში და თელსოფლიოში განვითარება და ეკონომიკებში ბაზრები საკმაოდ გაძვირებულია და გაზდილია. ესეთი რამე მართლა რო ის არ ახსოვს, მთელი ეკონომისტები და ფინანსისტები და ასე ვთქვათ მანი მენეჯერები ეულოდებიან, როდის მოხდება ბაზრზე კორექცია და რა იქნება ამის თავარი გამსაზღვრელი მიზეზი. თუმცა ეს ერთი სხვა ესეთი მოლოდინებია და მეორე სხვა, როგორც შენ აღნიშნე, ამერიკა მიიღო საკმაოდ უპრეცედენტო საკეთესახადო რეფორმის პაკეტი, რომელიც ამერიკულ კომპანიებში საკმაოდ კარგად ამცირებს გადასახადებს და ეს ერთი მხრივ, რომ ეს მოლოდინების ნაწილი იყო და ეს მოლოდინი გამართდა და გასუპირა, სწორედაც მაგიტომ დავინახე ჩვენ Dow Jones-ის ისტორიული მაქსიმუმზე ზრდა. ასევე ამ ყველაფრის განსაზღვრელი არის ის, როგორც წინა მიმოხილავში ვთქვი, რომ სოფლიოში რეალურად კრედიტი ისევ ძალიან იაფია, ანუ შეიძლება ითქვას, რომ კრედიტის ხელმისაწვდომობა და ფასზე ფულის ფასი ისევ ძალიან იაფია, რაც ასევე კიდე მეორე მხრივ, ასე ვთქვათ, კაპიტალის ბაზრებს უწყობს ხელს, რომ ისინი გაიზარდონ. მოდი მიმოვიხილავ გასული კვირის ბაზრებს, როგორც აღნიშნე Dow Jones-ი კიდევ ერთხელ გაიზარდა თავის ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია, სწორედაც ამ საგადასახადო რეფორმის გამო, რომ საგადასახადო რეფორმა რეალურად გამართდა და სენატმა მას ხელი მოაწერა. დავინახეთ, Dow Jones-ი გაზრდილია წლის დასაწყის ამდენად დაახლოებით 20%-ით, S&P გაზრდილია 15%-ით და Nasdaq-ი გაზრდილია 30%-ით. Nasdaq-ი ოდნავ შემცირდა ფასში, რაც როგორც ანალიტიკოსები ძახენ და საკონსტრუქტორთ აღნიშნავენ, Nasdaq-ში ტექნოლოგიური კომპანიები შედის და ტექნოლოგიური კომპანიები უფრო საერთაშორისო დონეზე ვითარდებიან. მათზე შეიძლება ის ხელა დიდი ეფექტი არ ქონდეს საგადასახადო რეფორმას. შესაბამისად ინვესტორები გამოვიდნენ და უფრო ტრადიციულ ამერიკულ, ასე ვთქვათ, ძველ ბიზნესებში შევიდნენ, რომლებიც უფრო მეტ, ასე ვთქვათ, სარგებელს ნახავენ ამ საგადასახადო რეფორმით. ამავდროულად ამ ყველაფერს ასევე ხელს უწყობს მაკროეკონომიკური დინამიკა ამერიკაში. გასულკვირას გამოვიდა, შეიძლება ითქვას, წინასწარი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი მთლიანი პროდუქტის და ეს არის დაახლოებით 3.3%, რაც ბოლო 3 წლის განმავლობაში ესეთი კარგი წლიური წინასწარი მაჩვენებელი ამერიკის ეკონომიკას არ ახსოვს. ასევე გაზრდილია წარმოებას, გაზრდილია საცალო მოხმარებაც და ეს ყველაფერი კიდე ხელს უწყობს ამერიკის ეკონომიკას. ერთი ოცნებით ვიტყვი ნავთობის ფასი ოდნავ შემცირდა გასუკვირას, მაგრამ ეს ყველაფერი იმიტომ მოხდა, რომ გასუკვირას მოხდა ოპეკის შეხვედრა და ოპეკის შეხვედრაზე ნავთობის წარმოებელმა და ექსპორტიორმა ქვეყნებმა კიდევ ერთხელ, ესე ვთქვათ, მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ისინი არსებულ წარმოების ლიმიტებს შეინარჩუნებენ 2018 წლის განმავლობაში და ეს როგორც მინიმუმ შეინარჩუნებს არსებულ ფასს, რაც ნავთობზე და ნავთობზე ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში ფასი გაიზარდა. და გასუკვირას იმიტომ შემცირდა, რომ ეს გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას, რომ ინვესტორების გაგულწოს მოლოდინებში იყო და რამე თუ გამართა ოდნავ ფასი დაკორექტირდა. რამე თუ ნავთობის ფასი ესეთი გადაწყვეტილება მიიღო ოპეკმა, ის კომპანიები, რომლებიც ნავთობის და გაზის წარმოებაში არიან, მათი აქციების გასული კვირის განმავლობაში საკმაოდ, ისე და ობლიგაციები საკმაოდ გაიზარდნენ. გადავალ ევროპაზე, ვიტყვი ერთ სიტყვას. ევროპაში ჩვენ დავინახეთ ინდექსების შემცირება, ოდნავი შემცირება, თუმცა ევროპის ბაზრ ეს ინდექსები წელს დასწრეს ამდენდეს დიდ გამოირჩევიან. დაახლოებით 10-13% არის ევროპაში ინდექსები გაზრდილი, ევროპული ინდექსები, რაც არის CAC 40 და FTSE 10% არიან გაზრდილი, FTSE 250, ხოლო Stoxx 600 სადაც 10% არის გაზრდილი, ასევე და 13% არის გაზრდილი DAX-ი. ევროპაშიც გასუკვირა შემცირება ძილად განაპირობა იმან, რომ ევროპელმა ინვესტორებმა რაღაც ეტაპზე ამერიკა განიხილეს უფრო კარგ საინვესტიციო ბაზრად, ისევ აი ამ საგადასახადო რეფორმის გამო და მინიმუმ გასუკვირის განმავლობაში
გამოვიდა ძირითადი ფული გადაედინა ესე ვთქვათ ამერიკის კაპიტალის ბაზრებში. ამავდროულად ევროპაში ცოტა ესეთი გაურკვევლობა იმ ნაწილში რომ ბრექზიტის პროცესი შეიძლება ითქვას რომ დაიწყო. ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა ამუშავა გარკვეული სტრესტესტები ადგილობრივი ბანკების გამო ადგილობრივი ბანკების მიმართებაში იგი ამას აქამდე საკეთებდა მაგრამ ახლა უფრო მეტად ესე ვთქვათ დაიწყო ამის კეთება და სადღაც 1%-იანი კაპიტალის ზრდა შეიძლება დაუწესოს რომ ბრექზიტმა ესე ვთქვათ სუბუქად და მარტივად ჩაიაროს და არ იყოს გამოწვევა ფინანსური სისტემის როგორც ინგლისური ფინანსური სისტემის ასევე ევროზონის ფინანსური სისტემის ამავდროულად ევროზონაში ინფლაცია გამოვიდა 1.3%-ი რაც ოდნავ დაბალია ვიდრე ამას შეიძლება ითქვას ანალიტიკოსები და მაკროეკონომისტები ელოდებოდნენ და აი ესეთი სიტუაცია ევროზონაში ოდნავ ესე ვთქვათ გუნდოვან სურათს ქმნის და ინვესტორებმა რომ დაინახეს რომ ამერიკაში საქართველოს რეფორმა რეალურად გაკეთდა თანხები გადაედინა ამერიკის კაპიტალ ბაზრებში მინიმუმ გასული კვირის განმავლობაში. რაც შეეხება იაპონიაში გრძელდება ეს ესე ვთქვათ ეკონომიკური ზრდა. ბოლო 7 კვარტალია იაპონიაში შეუცვლელი ეკონომიკური ზრდა არის კაპიტალის ბაზრებში ცდება. ნიკეი 225 რომელიც უმსხვილესი იაპონური ინდექსია გაზრდილია დაახლოებით 20%-ამდე, ხოლო შემდეგი იაპონური ინდექსია ტოპიქსი რომელიც დაახლოებით აერთიანებს წვრილ კომპანიებს გაზრდილია 25%-ამდე და იაპონიის კიდევ ერთხელ სტაბილური ეკონომიკისთვის ისეთი ეკონომიკა როგორც იაპონია ამხელას დები კაპიტალის ბაზრებში წლების განმავლობაში საკმაოდ უჩვეულოა. ეკონომიკაც კარგად მოქმედებს იაპონიაში რეალურად გაზრდილია როგორც წარმოება ეკონომიკური და საცალო მოხმარება, ასე ვთქვათ, საგარეო ვაჭრობა და ამ თელამ ფონზე იაპონიის ცენტრალური ბანკი საკმაოდ სწორ განცხადებას აკეთებს, რომ თუ მათ დაინახეს რომ ინფლაცია მათ ტარგეტირებული ინფლაციაზე რაც 2%-ია, ამაზე მეტი იქნება, ისინი გამოიყენებენ მონეტარული პოლიტიკის სხვადასხვა ესე ვთქვათ პოლიტიკას ჩართავენ და დაიჭერენ ეკონომიკურის დაას და ინფლაციასაც. რაც შეეხება სხვა ჩინეთს, ვიტყვით ასე ვთქვათ, ჩინეთის ეკონომიკაზე სულ არის მოლოდინი რომ როდისღაცა დაიწყებს შემცირებას, თუმცა ბოლო მაჩვენებლებით, ბოლო კვარტლის წარმოების მაჩვენებლებით და სხვადასხვა ეკონომიკური ინდიკატორებით ჩინეთის ეკონომიკა კიდევ გაიზარდა, წარმოება იმაზე მეტია, ვიდრე საშანამ დროს იყო და ფაქტია, რომ ჩინეთის ეკონომიკაში 2017 წელს იქნება საკმაოდ კარგი ზრდა, გასული წელი იყო 9.7%, ეს წელი შეიძლება იყოს მინიმუმ იგივე, თუმცა ნარჩუნდება მაისის მოლოდინი განსაკუთრებით დასავლელი ეკონომისტების და ფინანსისტების მხრიდან, რომ როგორც კი ჩინეთის ეკონომიკაში დაიწყება ეს შეიძლება ითქვას რეფორმა ადგილობრივი კერძო სექტორში კრედიტის მიმართ, რომელიც საკმაოდ მაღალი დოზით არის ჩინეთის ეკონომიკაში დაიწყება ესეთი ვოლატილობა მინიმუმ ფინანსურ სექტორში მაინც, იმიტომ რომ ეკონომისტები ელოდებიან რომ ადრე თუ გვიან ჩინეთის სახელმწიფო რაღაც უნდა მოუხერხოს ამ ხელა ცესხს მის კერძო სექტორში და როგორც კი ამ მიმართულებით გარკვეული რეფორმა ჩაერთვება ეს იმოქმედებს ჩინეთის კაპიტალის ბაზრებზე მინიმუმ ფინანსურ სექტორზე. რაც შეიძლება სხვა განვითარებად ეკონომიკაში კებს სამხრეთ აფრიკას მუდისმა არ შეუმცირა საგარეო რეიტინგი, თუმცა S&P-მ შეუმცირა და ეკონომისტები იძახიან რომ მუდისაც რო შეემცირებინა საგარეო ესე ვთქვათ საკრედიტო რეიტინგი სამხრეთ აფრიკისთვის, სამხრეთ აფრიკის ეკონომიკისთვის ეს საკმაოდ რთული გამოწვევა იქნებოდა და მუდისმა რო არ შეუმცირა საკრედიტო რეიტინგი ადგილობრივი ვალუტა დაახლოებით 3%-ით გამყარდა დოლართან მიმართებაში. ზოგადად ესე ვთქვათ საერთაშორისო საკრედიტო ორგანიზაციები იძახიან რომ სამხრეთ აფრიკის ეკონომიკა და ცოტა მომენტუმს კარგავს და ესე ვთქვათ მისი კონკურენტუნარიანობა გარკვეულწოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. და ნახოთ როგორ გამოვითარდება მოვლენები. რაც შეეხება ბრაზილიაზე ვიტყვით, უცხოს ბრაზილიაში ეკონომიკა გაიზარდა კვარტლის განმავლობაში, მესამე კვარტლის განმავლობაში 0.1%, რაც პატარა ზრდაა, თუმცა კარგია რომ მესამე კვარტალი ზრდება, წლის განმავლობაში და არის 1.6% და ანალიტიკოსები იძახიან, რა ძირითადად განპირობებულია საცალო მოხმარებით, და ანალიტიკოსები იძახიან რომ ეს ბრაზილიის ეკონომიკის შეიძლება ითქვას ამ ვარდნიდან გამოსვლის პერიოდი იწყება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ გასული წლების განმავლობაში ბრაზილიის ეკონომიკა საკმაოდ მაღალ რეცესიას განიცდიდა. რა შეიძლება პაკისტანზე ვიტყვით, ეს ითქვას პაკისტანმა გამოუშვა 1.5 მილიარდის ობლიგაციები და მოთხოვნა იყო 8 მილიარდზე და ანალიტიკოსები იძახიან რომ მიუხედავად პაკისტანის ეკონომიკაში რომ პაკისტანის ეკონომიკა არ გამოიყურება კარგად, საგარეო ასე ვთქვათ ვალუტაში გამოხატული რეზერვების 25%-ი დაკარგეს ბოლო წლის განმავლობაში, მომავალ წელს არჩევნები აქვს, მიუხედავად ესეთი ასე ვთქვათ არა ჯანსაღი და დამაჯერებელი ეკონომიკური დინამიკის გამო მაინც მაღალი იყო პაკისტანის საგარეო ასე ვთქვათ ობლიგაციებზე მოთხოვნა, კიდევ ერთხელ 8 მილიარდი იყო და 2.5 მილიარდი აიღეს და ეს კიდევ ერთხელ მეტყოლებს იმაზე, რაც გიორგი შანახ ნიშნა რომ სოფლიოში
ევროპაში, განვითარებად ეკონომიკებში, განვითარებულ ეკონომიკაში, ინდად გაძვირდა კაპიტალის ბაზარი და ინდად გაძვირდა შეიძლება ითქვას ყველა აქტივის კლასი, რომ ინვესტორები განვითარებულ ეკონომიკაში, განვითარებად ეკონომიკების მიმართ საკმაოდ მაღალ ინტერესს იჩენენ. ეს ასე ვთქვათ მაღალი მოთხოვნა არაჯანსაღი ეკონომიკის საგარეო მალის მიმართ არის. აი ამ პაკეტის მიღების შემდეგ, რაც გუშინ სენატმა დაამტკიცა მთელი აი ესეთი ამბების შემდეგ, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ფინანსური ბაზრები საკმაოდ სერიოზულად რეაგირებენ. ნებისმიერ არათუ ესეთ მნიშვნელოვან ფისკალურ და ეკონომიკურ გადაწყვეტილებაზე, არამედ უოლ-სტრიტი ყველაფერზე რეაგირებს, ლამის მაიკლ ფლინის მარჯვენა ხელიდან დაწყებული დამთავრებული მაკეინის, არ ვიცი, მომავალი განცხადებით. და ეს კონკრეტული გადაწყვეტილება რამდენად შეუქცევაც გახდის იმ ასე ვთქვათ აღმასვლას, რომელიც რთულად გასაგებია ისეთი ანალიტიკოსებისთვისაც, მათ შორის როგორიც არიან თუნდაც Goldman Sachs-ში. ძალიან კაი კითხვა. ჩვენ ვფიქრობთ, ანუ ეს ანალიტიკოსებიც ფიქრობენ, რომ ეს გადაწყვეტილება სენატის მხრიდან უკვე ფასში არის ასახული, იმიტომ რომ მთელი ბოლო ერთი წლებში ინდექსები შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ეტაპზე იმიტომ იზრდებოდა, რომ მთელი ამერიკის ეკონომიკა ელოდებოდა ამ საკათასო რეფორმის განხორციელებას. და რომ განხორციელდა ეს უკვე ინდექსებმა, ეს გადაწყვეტილება შეიძლება ითქვას, რომ აქამდე უკვე წაიკითხეს და ფასშია ჩადებული. საინტერესოა რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, რაც ინდექსებს შეინარჩუნებს. სხვა შემთხვევაში ჩვენც ვფიქრობთ, რომ კორექცია რაღაც დონეზე ინდექსების განსაკუთრებით განვითარებულ ეკონომიკებში გარდაუვალია ამერიკაში მინიმუმ. ეს გოგა მელიქიძე, გალტენ ტაგარტი.